მშვიდობისა ჩამოძირფასებო რაშობით, როგორ ხართ, როგორ გიკითხოს, მოგი კითხავს დიდი სიყვარულით. Ეხლა არის დილის 11 საათი. Მოკლედ ვიყავი მაღაზიაში გასული. Წუხელ ლობიო დავალბე, 1-2 თვეა ლობიო არ გამიკეთებია და რატომაც ძალიან მომინდა. Გუშინ ლობიო და გადავწყვიტე რომ დღეს გამეკეთებინა ლობიო, წუხელ მთელი ღამე დაბობილი მქონდა და დილით 9-ის ნახევარზე დავადგი და უკვე მოხაშულია, თან მაღაზიაში გავედი გაჩვენეთ რამე 50 ლარად. Უბნის მაღაზიაში აქ ძალიან ახლოში არის უნივერსამის ორი ნაბიჯით, მაგრამ მწვანი და რაღაცა უფრო უნივერსამში დაბდება ხოლმე, მაგრამ მაგის გამო რადგან ორი ნაბიჯი მარტო შეფუთული ჰერბიას მწვანი და მე კიდე ენ რაოდენობა მწვანი ისყიდულობ ხოლმე სულ. Vedeți lobiostvis ese ege timzi, ochrahuși, vaces undo da zan stafilo da mă stafilo. Vedeți de rostimzi. Roța lobios va chete, bătusac și armoi poru vam ținili, da is combostos ținili, berați ca va chetu pe dide hristina moițura afarari, da agață, zisac isim ținili, agar კონდა სახში და სამწუხაროდ ვერ ნახე ჰალაპენიო, თორე ჰალაპენიოს კიდულო ხომ რო გემოთით და ისე უფრო მომწონს, მაგრამ ნუ ვიყიდე აი ესეთი ციცაკის მწნილი ლობიოსთან არის რაღაც სასწაული და ამიყვარს. ვაჩეს უნდა და ასევე ნუთელა აღარ ქონდა დარჩენილი და ვიყიდე ნუთელა პატარა. Ვიყიდე ესეთი პელმენი თოლიაში საკალო, რომელიც რატომ ვარ შედარებით უფრო გემრიელი მოხმობა და საქმე შედარებით და უფრო მოწონს ვაჩეს და ბავშვებს. Და ვიყიდე სოსისი გემრიელის ივერია. ასევე ვიყიდე ოღონდ სხვაგან ვიყიდე, იმიტომ რომ ამას წინათ დავაქვევინე უნივერსამში და საერთოდ არ ვარგოდა ეგ ყავა ლამის საერთოდ ვერც გამოვეწანეთ, რომ ისეთი უგემური და რაღაცა შინელი ყავა იყო და აქვე არის კიდე საქთან ახლოს მწვანე მარკეტი და ძირთადად იქიდან იქვაქვევინებ ხოლმე ყავას. დავაქვევინე 6 ლარის და ისეთი არომატი ტრიალებს, რომ ნუ არ ვიცი, დილის ყავა არ მქონდა ნალექიანი და არ დამილებია. ამიტომ ეხლა ყავაც უნდა მივირთვა, თან პლუს ამას ლობიოც მოიხარშა. Ну, а ეს არის დღეს დღევანდელი ჩემი უბნის მაღაზიის ნაკიდობა, რომელიც ხო არაფერი არ არის და 50 ლარამდე დაჭდა. ეს ჩემი საყიდლების ჩანთა, რომელსაც ხმარობს სულ და როცა გარეთ ვარ, მაგიწდება და რაღაცა ძალიან არაკომფორტულად ვარ ხოლმე, ну ძალიან მიყვარს აი ესეთი ნაჭრის ჩანთები საყიდლებისთვის. ეს მაგებს შევალაგებ, მივალაგებ, მივალაგებ და დაგიგმონდებით. ეს მოკლედ დავახარისხე, ჩავალაგე, მივალაგე ეს რაღაცები. ეს მომიგავდი თუ ყავა. აქ ამათ რაღაცა შოკოლადები, რომელიც არ მიყვარს სასტიკად და ვაჩემ და დაჩემ თვითონ რაღაცა ბავშვებიდან არ მიყვარდა ეს იმას რო ეძახიან. Pampanica, vervicandi da ori cari, ma ceva sa. Gaxna gushin, va ce mai interesev, da mai interesev ce gându vrat drogorebi, ava da gana ce trames. Me arami quars, e șocolade, arami dat. Pancake ebi maca gete buric, ala sa nisat nivirt meu pancake ebi, zodi am șocolade, arami quars, ori ca ava gana ce ne. Asta ce facem, კარებაშია. ერთი 10 წუთი ციხაშოს და მე გავაკეთებ ამოლესი ლობიოს ბევრი მწვანილით, ხახვით, გემრიელთ და ძალიან მომენატრა, რატომ ფასკუში სადუნახე რაღაცას მოყურებდი და ამომიგდა ეს რაღაცა ლობიო მწნილის ასორტი რაღაცა და ძალიან მომინდა და მე რო დავფიქრდი სადღაც ორი თვეა საერთოდ ლობიო არ გამიკეთებია და მინდა გაწყვიტე დღეს რო გამოკეთებინა. გუშინ მქონდა გაკვეთილი.
და ვინაიდან დაラდგანაც კვირას დაჩის ნაცნობა რომ ქონდა და რაღაცა დიდად ვერ ვიმეცადინე და საერთოდ არ მქონდა ნასწავლი ეს სიტყვები, მაგრამ დაღალებები კი დავწერე, რომ ძალიან რომ დავალებებს მასალებს და სიტყვები საერთოდ არ მქონდა ნასწავლი. კიდე დამიმატა ხვალისთვის და ხონდა ჩავაბარო წინაც და ესეც და საერთოდ არ მოგვიგულია. ხა ესე მეუბნებ რომ მოასწრებდი თუ არა ამ ყველაფრის სწავლა სხვანამდე. ანუ სამშაბათს და ხუთშაბათს მაქვს კვირაში ორი დღე მაქვს. Da, sunt și alte cu ceva să-mi dețin tot așa, din când am dat și alte de ce-mi conda mașina să mă las, dar în situații asta avea la rați munța, da, e ca eu cu dame mata, da, dame mata. E ca la lobby, ma casa câte belli, ma ca bisa uzme, ma casa câte belli, ma ca bisa uzme, merit să las miu la gumul la gebda, cu dama ta despaușe, ma da, tu mă va hefe. Ჩაუჯდე ამ სწავლას, სწავლა განათლებას მოკლედ. იმიტომ რომ რაღაცა ჯაჭვირია ის არის ეგ ერთი თუ მოვარდი და რაღაცა ვერ გაიგე და ვერ გააკეთე და არ იმას ქენი, მე უკვე ძალიან გიძნელდება გრამატიკული ის. ცოტა რთულია გერმანულში და ამიტომ ესე უნდა ვიფუცფუცო. დიდი ხანია ხალხო არ მიყიდია სიმინდის ფქვილი, ამას წინათ რო ვიყიდე, როგორ არის გაძლიერებული 5 ლარი ეს 1 კილო სიმინდის ფქვილის და ღერბილიც. ანუ ყველაფერი ხო კატასტროფულად ძვირდება და ძვირდება, მაგრამ ძალიან არის გაძლიერებული ესეც. ახლა ჭელი უნდა ამობრეცხო და დავაპაუზებ. ლობიოს გაკეთების დროს მაქვს ისეთი რიტუალი, სადაც ხარშავ ლობიოს ამოლესის მერე გადამაქ ემარში და ბოლოს უკვე კმაზავ ემარში. აქ უკვე ხახვი ითუშება, აქ მწვანის ვჭერი და ლობიოს უკვე ამოვლესე კარგად გემრიელად. ხახვი მოითუშება და აი ბოლოს მწვანის რო უკეთებ, ორ წუთში ვთიშავ. აქა შეკეთე. არა, დიდი, არა. მე ეს წანი მიორის. Ce
Daci, man dar caușul a dat schi, dar sare schi, caușul i-a dat iti ami. Mă ores mocțen, că când am avut am văzut. Mă ores mocțen, ce nu se poate. Mă iți ade eclave. Mă iți ade iti ami, da că de. Mă iți ade camuri, camuri, camuri. Mai ce nu te poți mai mocțen, gădi? Tot așa, dedicoda e flavă măgăcță curată, hai tot așa niți. Da, e setse, imi zonilic, ca ucate, da, cam ucate, ucate, ce mi tuhtu halobiu.